მადონა და კალვადონებო, როგორც გესმით და როგორც ხედავთ, ჩვენთან სტუმრად არის ფანტასტიკური ადამიანი, ადამიანი ცეცხლი, ადამიანი, რომელიც მართლა ცეცხლს ანთებდა ჩვენს ბავშვობაში, ჩვენს ყმაწვილკაცობაში და რაღა თქმა უნდა ჩვენს დღევანდელ სიტუაციაში, ნებისმიერ სიტუაციაში, როდესაც ის გამოდიოდა სცენაზე, მართლა ცეცხლი ინთებოდა თავისი სიმღერით, თავისი ცეკვით, თავისი შარმით. ბატონებო და კალვადონებო, ბატონი ზურაბ კომეშავიძე! როგორ ახართ, მაესტრო? მადლობთ, მადლობთ, ვესალმები რადიო მსმენელებს, ჩვენს მაყურებლებს ასევე ტელესივრცეში, ინტერნეტ სივრცეში, უფრო სწორად. მიხარია, რომ დღეს თქვენი სტუმარი ვარ, ისე მაცხადებდა, ისეთი ენერგიით, ოჯახ ლაშა. მაშ როგორ ხარ? ნამდვილად თანამედროვე ხარ და ძალიან მიხარია, ენერგია მოდის დადებითი, დიდი მადლობა. გაიხარეთ, მადლობთ თქვენ, რომ მობრძანდით და აი ამ დიდი ლოგინის შემდეგ მართლა, იმიტომ რომ იყო ეს პანდემიური ამბები, იყო რაღაც რაღაცეები, მაგრამ ეხლა უკვე ყველაფერი კარგად არის, ჯამრთელად, ბედნიერად და გვიხარია, რომ თქვენზე დრო არ მოქმედებს, მაესტრო. ერთ სიტყვას ვიტყვი რა, ცოტა ორი იყოს. ცოტა გაჭირვება მქონდა და ნუ პატარა ოპერატიული ჩარევა მოუწია და დიდი მადლობას უხდი უროლოგიური ცენტრის, ეროვნული უროლოგიური ცენტრის დირექტორს ბატონ გიორგი მანაგაძეს და თანამშრომლებს დავით თოდუას, ზაზა ჭანტურაიას, რომელმაც გადამოდა თელ მეტ პერსონალს, დიდი მადლობა. აპლოდისმენტები მათ შემო, ბატონო. მოგლე, ჯამრთელობას გისურვებთ, ჯამრთელად გამოიყურებით, კარგად გამოიყურებით და ბატონო ზურაბ, ძალიან ძალიან ბევრი ჰიტია, რომელსაც ეთხოვენ დღესაც კი, აი ყოველ წამს, როცა კი ჩვენთან სამჯერად ეთხოვნებია დღის განმავლობაში, დილი, შვადღეს და საღამოთ. ყოველთვის მოთხოვნადია თქვენი სიმღერა. განსაკუთრებით ერთი, მაგრამ იმაზე ის გემრიელი ლუკმანა და ბოლოში მოვიტოვოთ. მითხარით, აი ეს პირველი ნაბიჯები, მე მახსოვს შენ ბავშვობაში, რო ზოროკობეშავიძე გამოდის და აბანატო და აბა რიო დე ჟანეირო და აბა ასე შემდეგ, აი პირველი ნაბიჯები, თან ყველაზე მთავარი ის არის, რომ აი ეს მოკნილობით რომ სარგებლობდა მაესტრო ზურაბი, პირველი რა იყო აი ეს გამონათება, რამაც მართლა დიდი ეფექტი მოახდინა ქართულ შოუ ბიზნესში მაშინდელში და ახლა მიდის და მიდის წინ. იცით რა, ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყო უბრალოდ, მაგრამ უფრო ადრე დაიწყო ცეკვით, რა თქმა უნდა, და ხალხური ცეკვის დაიწყე ამ ცხოვრებაში, სცენაზე გამოჩენა, ჩემი მშობლები არიან ძველი წარმომადგენლები ქართული ქორეოგრაფიის, მიხეილ კობეშავიძე, ჩემი ძმა ჰამლეტ კობეშავიძე, ჩემი უფროსი ძმა შუმიკო კობეშავი, რომელიც სამივე ძმებით ცეკვავდით, მოკლედ მამა ჩეფტარიადა და აი ცეკვამ ცეკვის მერე რა თქმა უნდა გამიტაცა საესტრადო მუსიკა. განსაკუთრებით მომწონდა, აი ბავშვი ვიყავ მაშინ, 57 წელი იყო, როცა გამოჩნდა გეპეის ჯაზ ორკესტრი და ეს აბსოლუტურად სხვა სტილი იყო. იყო ხალხური სტილი, რასაც სიამოვნებით, განსაკუთრებით იმ დროს პოპულარული იყო კეკე ლადამარო, კი მომწონდა, მაგრამ აი ეს რო რაღაცა მოვისმინე და სხვა რაღაცა იყო, ამან გამიტაცა. მერე ბილ ჰოლის რო მოვისმინე, ესე იგი ეს რაღაცა იყო აბსოლუტურად სხვა მუსიკა. ჰეი ბაბ რიბა, ჰეი ბაბ რიბა, მეთქი ეს რა. და აი მის მერე ძალიან მოიწამლეთ, ასე მოიწამლეთ. მერე რა არიცი ლაშა, ყოველთვის რაღაცნაირად ერთხელ გამოვიყენე ჩემ სიმღერაში ქართული ხალხური ცეკვის რაღაც ილეთები და მაყურებელმა ძალიან მიიღო რა და მე ამის მერე სულ ყოველთვის ვიყენებ ხოლმე რაღაც ცეკვის მომენტებს და ეს ძალიან მოწონს. სხვათაშორის ერთ-ერთი ყველაზე დამამახსოვრებელი, ნუ ერთ-ერთი ყველაზე, რომ ერთადერთია ზურა კობეშავიძე, რომელსაც აი ესეთი ნიშა ჰქონდა და აქვს კიდეც დღესაც, იმიტომ რომ მე რამდენჯერაც მინახავს თქვენი ნამღერი, იმდენჯერ ვტკბებოდით ვიზუალურად, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც ცეკვავს და მღერის ერთ დროულად, ეს ძალიან ძნელია, აი ძალიან ძნელია, რა ვიცი, ახლა თუ დამეჯერება მე საკუთარი გამოცდილებიდან ვიტყვი ამას, იმიტომ რომ აი და მესულ მეგონა რომ სპორტული ცეკვების მადიდებელი იყავი და თურმე აგერ ქართულ ხალხურ ცეკვებთან ძალიან ეხმარებოდა ეს ზურაკობეშავიძეს მაშინაც და ეხლაც. რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენთან ეხლა დაიწყეს და ახალგაზრდები მისდევენ ამ საქმეს და კარგია რომ მომღერლები ხანდახან გამოდიან სამეჯესო ცეკვებში. თუმცა უცხოეთში ამ კლას გადიან შენ ჩემზე კარგად იცი. ყველა პოპულარული მომღერალი ეხლა ბიონსი რო ავიღოთ როგორ მოძრაობს და ნუ გიჟები არიან პროფესიონალურ დონეზე გადიან. თქმა უნდა, ეხლა ეს ისე რა ქვია, ჰარიდან არ მოდის, ამას დიდი შრომა უნდა და ძალიან ბევრი შრომობენ. ნამდვილად. და ჩვენთანაც შემოვიდა. კი, კი, კი. იგივე ჩონი ლელა, რომელიც შოუ რო ქონდა, ცეკვავდა ჩვენივრად დასთან ერთად. ასე მანანა თოდაძეს დავიძროდა. კი, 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 კი. ნამდვილად იყო ეს.
ეს ხდება მოძრაობა საერთოდ რა. ნამდვილად, ნამდვილად, ნუ სცენას ნამდვილად ხდება. თუ არ გამოგდის არც ეს არ არის. ცოდვა. ცალ ფეხზე რომ დადგები და ასე ფეხს რომ ათამაშები, ისი საქმეა, კაც. ოლეგლესიაცი გამოდიოდა და არ ინძრეოდა თვალებს დახუჭე, მაგრამ ისე ჰარმონიულად ღეროდა რა, ყოველას მოგწონდა და გვიყვარდა. თაფლი მოდიოდა კაცო ხმიდან. ბატონ ზურა, მე მინდა გთხოვოთ თქვენ თუ შეიძლება, ნუ ასეთი მართლა დროს გაძლებული შემოქმედი ხევხართ და მე მინდა რომ თუ შეიძლება, რა თქმა უნდა, ჩვენ გადაცემას აქ ესეთი პატარა ნიშა რო ცოცხლად ვასრულებთ სიმღერებს. ასევდა შემოვიტან ყოველას დაგწყვეტ აგული თემურმა ციკლაულმა ჩემმა ზურამ დოიჯაშო მაი 25-ში არის ზურას 40 და მინდა ერთი სიმღერა მიუძღნა ორივეს რა მეგობრობაზე. მეგობრობაზე მინდა მიუძღნა და ამ სიმღერას იქ ბეკ ვოკალიც არის, თუმცა ცოცხლად შევასრულოთ როი თქვენ ცოცხალი შესრულოთ. კეთილი და პატიოსანი, მე აქ პატარა დანარც გავაკეთებ ბატონ ზურა, ჩვენ აი ახლა ნელ-ნელა გადავდივართ იმ სიტუაციაში, რომ უფრო ფართოვდებით, უფრო ესეთი მასშტაბი გვექნება და ზურიკოზე აუცილებლად უნდა გავაკეთოთ ერთი მთლიანი გადაცემა და მისი მეგობრები აუცილებლად უნდა მოვიპატიჟოთ, სავარაუდოდ ერთ-ერთი თქვენც იქნებით. დიდი მადლობა ველიوارწინეს. ბატონ ზურა, მე მოტრფიალე ვარ ბატონი ვაჟა დურგლიშვილის სიმღერების. დიახ. აი ახლა გესმით კიდეც, რო ფონად მიდის ამ სიმღერების პოპური. და ესეც საკმაოდ მოთხოვნადია ჩვენთან. ხო და აი 2-3 სიტყვა, როგორ შეიქმნა ეს პოპური, როგორ დაგაჩნდა ამ პოპურის იდეა, თუ გვახსოვს და თუ ისეთი შეგვიძლია ორი სიტყვა როგორ. ცირა არის ბატონ ვაჟასთან ერთად, ორ ვაჟასთან ერთად მე ახლა აქვე ვიტყვი. მივესალმები ჯერ უფროს ვაჟას, ვაჟას აი პირველი აი რატო ჩემონატო ვაჟას სიმღერა. ლექსი გურამ ყემალაძის არის და მოვეფერები, იმიტომ რომ მინდა რომ კარგად იყოს. ბატონიშვილი ორი კვირის უკან იყო ჩვენთან სტუმრად. აქ და იმღერა კიდეც ორი სიმღერა ზედიზედ და გადავიდიე კაც 85 წლის კაცი. აქვე მინდა მისი მეუღლე პოეტესა, შესანიშნავი ადამიანი მანა დანგაძე მოვიკითხო და მივესალმო. ამ ორ ადამიანთან ერთად დავდივარ კონცერტებზე. ჩვენ საავტორო კონცერტები აქვს ორივეს და ვაჟასაც დიდპატივისცემ და ისიც პატივისცემ და ასევე დურგლიშვილიც ბატონი ვაჟას და როცა ვაჟამ თხოვა რომ აი ესე მინდა რომ ჩვენს პროგრამაში ვიფიქრო რომ აუცილებლად უნდა შევასრულო მისი სიმღერები რა თქმა უნდა და ავარჩიე ეს სიმღერე ორი სიმღერა განსაკუთრებით რომელიც პოპულარულია და აი ახლა ეს რომელიც ღერს ჰერლუის პიცი ეს შედარებით ახალი სიმღერა საერთოდ არ უნდა აი ეს სიმღერა ავირჩიე მან მაჩუკა წიგნი ჩვენ წიგში ნოტები იყო და ამოვიღე და ეს სიმღერა ჩავსვი ორი სიმღერა აქ შედარებით კი არა ძველი და ძალიან პოპულარულია მაღლავზეა დაბლადარი ბოლოში მეგობრობაზე მართალი კაცი მიყვარ სიკეთის გზით ამთებული ბატონიშვილის ლექსის ავტორი ლუგზარ ერგემლიძე. ლუგზარ ერგემლიძე. ნუ აი ესე შეიქმნა ესაც სიმღერის აზრიცა მე ადრე დავისწრე ვაჟასთან, ორი ვაჟასთან და თქვა და შემოქმედებითი ურთიერთობა სიმღერებს ადრე მღეროდი, ბევრი მაქვს სხვა სიმღერა, მაგრამ ესეც გავაკეთე მაინც ხალიჩთან, ჩემ სტილში ცოტა ლათინო მივეცი და სხვა ხასიათი რა რო იყვია რა, არ დამსგავსებოდა არავის. ლათინო ძალიან მაგარია, აი ცეცეც ხსრო დაანთებს და აი ზარღვებში რო აჩუხჩუხდება უწევ. საც ეკვავოთ მომზადებული. შეიძლება ქართულ ხასიათს უხდება რა. კი კი ძალიან. უხდება. თითქოს ჩვენია რა. ბატონო ზურა, ჯერ ესე ძალიან დიდი მადლობა იმ მუხტისთვის, რა მუხტის შემოიტანეთ ჩვენთან. ძალიან მაგარია და ყველაზე მთავარი ჩემს ყმაწვილ კაცობიდან მოყოლებული მთელს ჩვენს ქართულ შოუ ბიზნესს მაესტრო ზურა კობეშავიძე ახსოვს ამ საოცარი სიმღერი და ამ სიმღერამ ზუსტად რომელიც ჩემი მეგობრის დეიდისგან რომელსაც ნატო ქვია მე რომ დაგირეკა თქვენ და რომ გთხოვეთ რომ ეს სიმღერა ჩვენთან ბაზაში არისო და აი იმან შთაგვაგონა რომ ეს სიმღერა ჩვენთან ყოფილიყო ნუ თქვენი მოწვევა აუცილებლად გეგმაში ქონდა მაგრამ ამ სიმღერის ჩვენთან არ ყოფნა ეს იყო რა ვიცი სამშობლოს გალატის დოლფასი მომიყევით ამ სიმღერის შექმნის ისტორია როგორ მოხდა ეს, რომელი წელი იყო და ვისია ეს სიმღერა და ასე შემდეგ. საერთოდ ყველაფერი რა თქმა უნდა ჩვენ ცხოვრებასთან არის დაკავშირებული და მართლა სულ სხვა ცხოვრება ქონდა. ჩვენ ეზოში ვიზრდებოდით. სახში ერთი წული ქონდა. გადაგვეთვარიელებია წიგნი დაგვეკითხა თუ რაღაც ვითომ გავაკეთებდით გაკვეთილებს და მე აბა ეზოში და იყო იქ გოგობიჭების თამაში და მეღურ და ყველაფერი და აი ეს ბავშვური სიყვარულის მართლაც ნატო მართლაც ის ერთი რომელიც მოგწონდა და რომელიც ყველას გვინდოდა თქვა აი ნეტა ვის ვინ მოწონს ამ ახალგაზრდებს შორის ნეტა ვინ შეძლებს ამის ნატოს გულის მოგებას აი ეს თემა წამოვიდა რაღაცნაირად დიდობაში არსებობდა ნამდვილად ესეთი ადამიანი ქალბატონი ნატო
შეიძლება ნატო არ იყო, მაგრამ სხვა იყო. შემდეგ რა პირობითაც მაინც ნატო დავარქვით ამას და აი ეს ისტორია წარმოვიდგინე ჩემ თვალწინ, ჩვენი ბავშვობის ისტორია. აგაშენად ღმერთო. ძალიან ხალისიანი დრო იყო და ცოტა კომპიუტერულმა ცხოვრება ჩაკეტა ბავშვები, ახლოს აღარ არიან ეს ბავშვები. არა და ეზოს ინსტიტუტი რო ითქვა, სულ სხვა რამე იყო რა, რაღაცნაირად ათასნაირ თამაშებს იგონებდით და გოგო ბიჭები ერთმანეთში და რა ვიცი მთელ საღამოს ვატებ სახლში, მე ყვირილიყო ამოდი სახლში, ვინ ადიოდა სახლში? სახლში აღარ ადიოდა აღარავინ უკვე. ვისი ეს სიმღერა? ჩემი სიმღერა და ლექსიც მეტონში. ჩემი სიმღერა. და ის კი ვაჟას ნატოც იყო, მაგრამ ის გურამტყემალაც და ყოველთვის ვიძახი, რასაც ჩვენ ბატონო ვაჟა ნატოზე მღერივართ, მაინც არ გრებულობენ ნატოში. კეთილი და პატიოსანი. ქალბატონო ნატო, თქვენ გეძღნებათ, არანჟირება ხო არ გახსოვთ ვისია? არანჟირებას მე გავაკეთე, ეს ახალი არანჟირებას ხო თქვი, ძველი არანჟირება ცოტა სვანაირი იყო და ეს გავაახლე, ერთი რამოდენიმე წლის უკან, გოგითხათ, ალბათ 5 წლის უკან დრას. კარგი ჩემო ბატონო, მოკლედ ჩვენთან ძალიან ძალიან დიდი ხნის სიმღერის პრემიერა, სიმღერისა რომელიც ჩვენს ბაზაში არ იყო. მაესტრო ზურაბ კობეშავიძე. ჩიკი ჩიკი იგივე ნატო მიყარხა. აბა, ძალიან დიდი ბედნიერებაა და აი ძალიან ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მართლა თვითოულ ადამიანს და ყველა იმ ადამიანს, ვინც კი ტკბებოდა დღევანდელი ეთერით. მაგრამ ყველას დიდი მადლობა თქვენ, რა თქმა უნდა, რომ მოიცალეთ და ზანდი მე მაპატიეთ რომ საცობში მოგიწიათ ყოფნა, მე მაპატიეთ რომ ამხელა გზა ფაქტურად 10 წუთში გასავლელი გზაა, ზუსტად 1 საათი იარეთ ჩვენი გულისთვის. შეიძლება ერთი რამ მათქმა, აუცილებლად ერთ რამეს ვიტყვი, ახლა გიორგი შემოვიდა აქა და თქვა სურათი გადავიღოთ, არა და შენ თქვი რომ ორი მელოტი და ერთი მეოდა, მე მინდა გიორგის ახლა მეც მელოტივა და გიორგის მელოტის საწინ მელოტობის საწინააღმდეგო წამალი ვასწავლო. კი ბატონო, ესე იგი ზაფხული თუ ზაფხული უნდა აირჩე უკეთესია. კი ბატონო. თაფლი უნდა წაისვა თავზე. შემდეგ ბუზები დაგაფრინდება. სამი დღე უნდა მოითმინო, მესამე დღეს ტაშზე მოკრა, ბუზები გაფრინდება, ფეხები დარჩება თავზე, თმები გექნება. რა მაგარია. ბრავო მაესტრო, ბრავო. ვერ გაგიშვებთ ისე, კიდევ ერთი ნაწარმი გაქვთ და კიდევ ერთი პროდუქტი გაქვთ მოტანილი, რომელიც ძალიან მაგარი პროდუქტია, რომელსაც ქვია ლივლივა ზღვა და ამ სიმღერის პრემიერაც გვინდა, იქნებ გითხრათ ვისია, ტექსტი ვისია, არანჟირება ვისია და რა თქმა უნდა ვინ ასრულებს, ეგ არ ვიცით ყველაზე მთავარი ეგ არის. ეხლა ისეთი დრო დადგა, ხო ის სამი გრაი სამპაიუსი ავსე დელაი რო იყია და კლიპებსაც მევიღებ, რა ხნა ეხლა ყველა პატივი რო არც ადამიანს არ შეიძლება და ზოგჯერ ამის საშუალება არ არის და ეს სიმღერა წამოვიდა, მაინც ყველას გვიყვარს ჩვენი ზვა აჭარა, მით უმეტეს გმასპინძლოს, რა თქმა უნდა აფხაზეთი გვიყვარდა, ყველა იქ დავდიოდით, მე მგონი მალე ვივლით ღმერთის წყალობით ყველაფერი მორიგდება და განსაკუთრებით მიყვარს ქობულეთი. ბათუმში სუმეპატიჟებია, ჩამოდი ჩვენთან, მაგრამ ყოველთვის დავდივარ. ქობულეთს ისეთი სილამაზე აქვს, ისეთი ზის ჩასვლა და ისეთი ფერები აქვს, რომ აი წარმოუდგენელია რა. ეხლა იალტაშიც მომიწია მუშაობა მაშინ ყირიმში და უკრაინის იყო ჯერ კიდევ მაშინ და ეს 12 წლამდე ალბათ. ხო, იქ მზე ჩადის, კი არ ჩადის, ამოდის, დილით ამოდის. აი ესეთი უბრალოდ სწორად ხო რა შებრუნებით არის რა ჩვენთან ზის ჩასვლა ჩაულებრიოთ ამოსვლა იქ პირიქით არის მოკლედ და რისი თქმა მინდა იცით სუ სხვანაირი მზეა და სხვა სიტუა და აი ეგ გადავწყვეტე სიმღერა ჩემია ლექსი ჩემია და არანჟირებაც მე გავაკეთე ქენა გაშენად ღმერთმა ბატონებო და ქალბატონებო ხო ყველაზე მთავარი დედა ყველაზე მთავარი მე მინდა რამოდენიმე კომენტარი წაგიკითხოთ. აქ ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს. დიახ. ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს და ძალიან ბევრი ადამიანი წერს კომენტარს. ზურა წარმატებები, წარმატებები ემიგრანტებისგან, წარმატებები ძველი ლეგენდა ახლებური ჟღერადობით. წარმატებები ზურას. როგორ მიყვარს ეს მომღერალი ზურა კობეშავიძე? მაგარი ხარ. кайხარე ჩემო ძმაო, ეტყობა ეს თქვენი მეგობრები არიან, ერთი ერთი მარტო მიყარხარ გულში, უმრავლო საქართველოს თქვენნაირ ნიჭიერი ადამიანი, რა ვიცი, სამდენი რომელი ერთი, დიდი მადლობა სულ ყველა ეს აპლოდისმენტები თქვენ ჩემო ბატონო.
ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით. მე მაპატიეთ საცობთან დაკავშირებით კიდევ ერთი პრობლემა რო არსებობს თბილისში, მაგრამ ყველაზე დიდი ბედნიერება ის არის რომ მართლა საოცარი ცეცხლი დავანთეთ დღეს ჩვენ სტალღაზე. ეს ნამდვილად ღირდა იმათ რომ მართლა ერთი ორი სამი კვირა გიგელოდებით. სამი კვირა გიგელოდებით და ყველაზე მაგარი აი მართლა აი სადღაც ერთი 4-5 თვის განმავლობაში ასეთი ცეცხლი ჩვენთან არ ყოფილა. დიდი მადლობა მაშასე ბატონებო და ქალბატონებო, მაესტრო ზურაბ კობეშავიძე, ლივლივა ზღვა, ეთერში ლაშარამიშვილი, მიყვარხართ ყველანი, ჩვენ ერთმანეთ შეხვდებით აუცილებლად ორ შაბათს. სული დაგულ. არა, ჯერ 4 შაბათს კაცო და მე დანარჩენზე ვისაუბროთ. ზურა კობეშავიძე, ლივლივა ზღვა, ტექსტი, მუსიკა, არანჟირება, მასტერინგი, თავიც ყველაფერი მაესტრო ზურა კობეშავიძეა. აბა, დროებით ეთერში იყო ლაშა რამიშვილი.